ფორმალური მართლობის შესახებ გამუდმებულმა საუბრებმა მას აიძულა რაღაც ფორმით იყოს ფორმალურ პოზიციაზე. მოგესალმებით, დიდი მადლობა, მიესალმები ტელემაყურებელს, ძალიან მიხარია რომ მას საშუალება ისე რაღაც ფორმით კონდეს კონტაქტი საზოგადოებასთან. Რა თქმა უნდა, მნიშვნელოვანი რამე ხდება, რა თქმა უნდა, ასეთ მნიშვნელოვან რაღაცები ერთი მიზეზით არ ხდება. რა თქმა უნდა, ერთიცაა, მეორეცაა, მესამეცაა და სხვა რაღაცებიც. ანუ რაღაც კომპლექსია მთელი მიზეზების და საბაბების, რის გამოც ჩემი აზრით ბიზნესმენებმა სწორი გაწყვეტა მიიღო. მიესალმები ნამდვილად, ვიმაჩნია რომ მისი დაბრუნება თუმცა პარტიულ პოლიტიკაში ძალიან მნიშვნელოვანია. გულახდათ მოგითხრათ, მე ვისურვებდი, თუმცა ასე არ იქნება, ვისურვებდი საერთოდ პრეზიდენტად არა, პრეზიდენტი ყოფ. ყველას კარგი იქნებოდა მისთვის, იმიტომ რომ დღევანდელი პრეზიდენტობის ინსტიტუტი ყველაზე უფრო ესეთი, ქვია, უკვე არ არის წამყვანი ფიგურა ქვეყანაში და გაკუწილად იძლევა საშუალებას ჩარეული იყოს პოლიტიკაში, მაგრამ მე მგონი რომ მას ეს პერსპექტივა არ უნდა მოსწონდეს. ამ შემთხვევაში ეს ვარიანტი ერთ-ერთი ყველაზე საუკეთესო ვარიანტია. რა იყო, რათა იყოს საჯარო პოლიტიკაში და როგორც მე გონია მას მართლა არ უნდა და არ არის დაინტერესებული ყოველდღიურ პოლიტიკაში ჩართვისა და ნამდვილად ის ლეგენდები რაც ჩემდოსაც დადიოდა და მე რომ არიქა და ყველაფერს მართავს ივანიშვილის ესე არ იყო არასდროს და აშკარად მისი გამოჩენა ჩემი აზრით სწორედ ამის დასტურია რომ როგორც ჩანს მან ჩათვალა რო საჭიროა უკვე მეტი ჩართულობა და ის ლეგენდები რაც ყველას გაყრებს რაც ყვებოდი როგორ წესი შოს იყო სინამდვილე. ანუ თქვენ არ მიგაჩნდათ ის არაფორმალურ მარჩდილოვან მართლობად რომელიც ინგაგებაზე ინგაგებით არა როგორც ლაპარაკი იყო. მთელი უბედურება ისა რომ საზოგადოებაში უბედურებაც არა ეს რეალობაა საზოგადოებაში როგორ წესი ხდება გადამეტებითი შეფასება ან არ შეფასება ბოლომდე გადამეტებითი და როგორც ყვებოდნენ ამბობდნენ საერთ არაფერი არ იყო. რამდენი წელი ვიყავ მე კიდე მინისტრი უკვე მას შემდეგაც ბიზნესმენი შული არ იყო პრემიერ-მინისტრი, არც ერთხელ არ მიგზუნია რომ ერევა რომელიმე მინისტრის საქმეებში. ანუ რაღაც, ანუ ხმები მოდიოდა, დადიოდა, ნაცნობმოძრაობა როგორც წესი ყოველთვის ამას ამოქებდა და სიმდოში ეს არ იყო. ეს მისი გამოჩენა ჩემი აზრით ამის დამტკიცებულებაა, რომ ვინც დაიჯერა რომ ისწავიდა, მისთვის რომ შეახსენოს რომ ის პრინციპში არ წასულა. აი, როდესაც არა ნაცნობმოძრაობას თავი დავანებოთ, როცა არაფორმალურ მართლობაზეა საუბარი, ყოველ შემთხვევაში მისივე განცხადებებიდან იგრძნობოდა ეს მისი გავლენა. თავად აქვს ნათქვამი რომ ღარიბაშვილი მოვიდა და მკითხა რომ წავიდე და მეუთხარი წადი. კვირიკაშვილს აქვს ნათქვამი სხვათა შორის მე ვკითხე მას ერთ-ერთ ბრიფინგზე ვისი კანდიდატურა ხარ და თქვა რომ კი ბიძინა ივანიშვილს. ანუ ის თუ წვლიდა პრემიერებს ეს ნიშნავს რომ ის ის პრემიერები დონეზე ხო რა თქმა ამიტომ ვამბობ რომ ყოველდღიურზე არ იქნებოდა. ბუნებრივია პირველ პირებზე შეიძლება ზოგიერთი მინისტრების დანიშნვა არ გამოურიცხავ. ანუ რა თქმა უნდა არაფორმალური მართლობები რაღა დოზით იყო, მაგრამ მე ვლაპარაკ არა იმ დოზით როგორც საზოგადოებაში გავრცელებული იყო ინფორმაცია. მეტიც ეხლა უცხოეთში ყველგან სიმართლე გითხრა საქართველოს მართლა ითვლება ერთ წარმატებულ ქვეყანად პოსაბჭოთა სივრცეში დავანებო თავი ბალტიისპირეთს ხო იგივე აღმოსავლეთ პარტნიორობის ქვეყნებში ნომერ პირველი ასე შემდეგ და ყველას ესმისო საქართველოს არ წყვეტს ვარსკვლავებს დემოკრატიისას მაგრამ ის 6 წლიანი სტაბილურობა რაც მოიტანა 2012 წლიდან ქვეყანამ არცერთ 6 წლიანს მონაკვეთი არ ქონია ეს საქართველოს ისტორიაში არასდროს ამ და ეხლა გავიხსენოთ რა ხდებოდა ადრე ანუ პოლიტიკურ სტაბილურობას ანუ ეს მე არმესმის რატო უნდა გცხვენოდეს, სიტყვა ვიღაცას სწხვენოდეს, მე მიმაჩნია ჯობია არ იყოს არაფორმალური მართლობა, რა თქმა უნდა. მაგრამ თუ არაფორმალურ მართლობას მოაგ რაღაც მეტი სტაბილურობა და მეტი მდგრადობა და მიტინგები არ ყოფილა ნორმალურად მეტრაკლებად ესეთი სერიოზული ქვეყანაში აღარ ლაპარაკობ რაღაც საომარ მოქმედებებს ასე შემდეგ. არა, როს ეს იყო დახუნძლული იყო საქართველოს ისტორია ბოლო 25 წელი მხოლოდ ამითი საზოგადოება ნერვებზე იყო სულ და ევროპაში მოსწონდეს, ევროპა კარგად იცის, რომ რა არის ეს. რა სინგაპურში არ იყო არაფორმალური მართლობა, როცა ამის სახელგანთქმულდა გენიუსი მართველი სიკვდილამდე მართავდა. ანუ ციტრა, როგორც ჩანს ჩვენი ხალხი ამას იტრანს, მე ეს არ მომწონს. არაფორმალური მართლობა სწავაზობთ მაყურებელს ასე. ეს არ თავ როგორც იქა, ეს როგორც მოცემულობა, როგორც რეალობას. სამწუხაროდ, საქართველოს საზოგადოება ისთვის ეს ასატანი აღმოჩნდა. და ძამშვიდათ არის, მე ეს არ მომწონს როგორც ადამიანის მუსლიმთა დემოკრატია. მაგრამ ხედავ, ჩემ საზოგადოებას რა უნდა? ჩემ საზოგადოებას უნდა ბოლშევიკური მართლობა, ერთი პარტია, ხო? ნახეთ ბოლო 4 არჩევნები, ბოლო 4 არჩევნები. ყველგან ხალხი იrazmeba ყოველგვარი გაყალბების გარეშე ხმასაძოს ხოლდეთ პარტიას. შემთთვის ეს ძალიან გულსაცემია, მაგრამ ეს კლევებით ბატონ ბატა 50%-ზე მეტია. 60 რაღაცა, 60 იყო ყოველ შემთხვევაში იმ ადამიანთა რაოდენობა, რომლებიც ფიქრობენ, რომ არაფორმალური მართლობა ქვეყანაში. ანუ ეს რომ მათ არ მოსწონდეთ, ეს ნიშნავს, რომ გამოკითხულთ ასე რაღაც საზოგადოების 60% ვთქვათ, კი გამოკითხულთ, მაგრამ ამ თანაფარდობით რაღაც ფორმით პროტესტ საპროტესტო მოძრაობაში უნდა იყოს მათი ჩართული. ხომ და გასხვები როგორც წესი
უმეტესი ამ კოლებს ვენდობი. მაგრამ უფრო მეტად ვენდობი ამ კოლებში იმ ნაწილს, სადაც ადამიანს არ აქვს ჩამოყალიბებული. მე ხო ამით ვიწყებ ხოლმე კითხვას კოლებებისას, რამდენი პროცენტი არის ჩამოუყალიბებელი, პასუხი არ გააჩნია, თავს ეკავებს. როგორც ეს იქ ჩანს, რომ ადამიანს რაღაცა სათქმელია კან და არ უნდა ამის თქმა. თუ ეს 5% აღემატება, ეს უკვე შემაშ როგორც 20-30% ძალიან შემაშფოთებელი მომენტებია. ანუ მაგრამ ენდიაზე მეტად და ანუ გამოკლებაზე მეტად მე ვენდობი არჩევნების შედეგებს. Do martlar kaldı be bolar çemne bir de şemaş potebeli şeyde gibi ya. Çem zar çemne şeyde gibi upromiş olmanı ya bir de kolay bir şeyde gibi da. İlk kapı o şans. Ro sazı gode bak masazlı sarı kartulot ne bas sarı bir neyvan iş olsun. Es mu sasa ha es gaz kobar. Tu amam çevolta gaz kobar ya ampart iş sasar geblota es şans. Tu seriozuli opozisya arar sebops iş etiro mas saptre daim ukros. Maşin misi komport iş zoni den kamosla maizriti ona kar nakhayun tavarşek itxa subrunda bi. Kolla priterta tot koyna bolt magar. როგორც ჩანს ის უფრო მეც საფრთხეს ხედავს ვიდრე არსებობს. ბუნებრივია, ბუნებრივია ეს მის მართლა არ არის პოლიტიკოსი ყოველდღიურ გაგებით. ანუ მაგრამ ეზარებოდა მას პრემიერობა, ეს რუტინა მართლა. მაგრამ ის რა ქვია, ჯერ მას ძალიან უყვარს საქართველო და თავს დადებს საქართველოს, ამას შეჭარენ პარემ უაღრესად პატრიოტია. მე 4 პიროტილთან უშუალოდ მიმუშავია. შევარნაძესთან ომის დროს სააკაშვილთა ოციხეებში და ისეც და ასეც ივანიშვილთა ხო? აი გულახდილად გეტყვით რომ ივანიშვილი უფრო აი პატრიოტი და იმანშოს უფრო მეტად კარგად რო ესმის საქართველო. საქართველო თუმცა პოლიტიკურად არ არის გათვალისწინებული საქართველო და უყვარს და რაღაც იზაკეთება უნდა დაიხარჯოს უნდა და ფულს არ გულთხოვა შემთხვევაში მართლაც დაიხარჯოს ყველანაირად. მე მაგალითად ამ ადამიანით პრაქტიკულად ქვია ძალიან აღტაცებული ვიყავი როცა ხედავდი სხვათა შედარებით როგორ მოქმედებდა. ამ ფონზე რა თქმა უნდა მას უყვარს საქართველო, უნდა ემსახუროს საქართველოს, მაგრამ ეს არ არის მისი ყოველდღიური საქმიანობა. მე მგონი რომ მას უნდოდა გულფელათ უნდოდა რომ ხელი შეეწყო ახალი პოლიტიკური ელიტის ჩამოყალიბებისათვის. და ამიტომ გავიდა გვერდზე და სამწუხაროდ მიხვდა ჩემი აზრია რომ ეს არ გამოდის. საქართველო ამდენ ხანს იყო პრაქტიკულად ბოლო წლები ავტოპილოტზე ჩართული, თვითონავი თავისით მიფრინავს, ყველას ძინავს, ყველა შუდა ლიდერმა მის მიერ შემოყვანილმა პროცესში ვერ გამართლა. მსდომი ვერც ერთმა ადამიანმა ვერ აიღო თავის ხელში რული რომ დასვას ფრენავი. ამიტომ უკვე ნავთობი თქვიანა ნავთი თავდება თვითნოში და თქვი ან უკვე ეს კომფორტული ჯდომა და ძილი თვითნოში არ გამოვა. თვითნო ავტობუსზე გასხოვებით თუ თავდება საკმაოდ ვარდება. ის ავტობუსი ჩერდება. ამიტომ აშკარად მან იგზნო რომ კრიზის მომენტები არის, არა პარტიაში მარტო, არამედ ქვეყანაშიც. სამწუხაროდ ჩემი აზრით მის იმედები არ გამართლა რომ ახალი ელიტა შეიქმნებოდა. შეიქმნებოდა ამაში ეჭვი ჩამეპარებოდა მე. თუ რამე შეცდომაზე შეიძლება იყოს ლაპარაკი. ეს არის მისი წასვლა. მისი წასვლა არა, მისი სურვილი რომ ქვია თქვათ ასე, აი შუა გაიკრიფოს ეს რომელიც ფრაზა რომ ანუ მან სტერილიზაცია მოახდინა პოლიტიკური სივრცის საქართველოში. არის ხოლმე პროგრამებში ხარ ხოლმე კომპიუტერს და კარგად არ გესმის კომპიუტერი, გონია რა საღაც ზედმეტი რაღაც ის არის ფაილია, მოდი ამას წავშლი. წავშლი ფაილზე მთელი პროგრამა იშლება. აი მან ჩათვალა რომ ეს წულ ფეხა პარტიები ეს რა არის თურმე ესენი არის ბაქტერიები და ის ცოცხალი ორგანიზმი რომელიც ახოცხლე ხო სტერილიზაცია მასთან დაკავშირებული ბანკებთან სტერილიზა ხო სტერილიზაცია მოხდება პროცესში ალპინიზმში ესეთი კანონი არის რომ არ აკლიმატიზაციონ გაერო არ შეიძლება ალპინიზმში შუა მთიდან დაიწყო მოძრაობა უნდა დაიწყო ქვემოდან და თუ მაღლადი ხარ 6000 მეტრის ზემოთ კიდე უმეტეს სიკაცრებია მან მოიყვანა პირები და კიდემ ის წვერზე დასვა კლიმატიზაცია აკლია ამ ხალხმა არ გაიარა პოლიტიკა. ქვემოდან არ ამოვიდნენ თავზე. ძამშოლობანია. ამიტომ ეს შეიძლება ამაში ვერ მიხვდა, მაგრამ მიხვდა რომ კრიზისია, მიხვდა რომ ამ ხალხს დაეწყო მთის ამოტყოფობა ქვია მას, როცა თავმოგეხვევა და ჰაერი აღარ ყოფნათ. მათ არ იციან როგორ მართონ ქვეყანა და ამიტომ მისი მოსვლარი დროები დროული და იმედია რომ უკვე დიდხანს იქნება და ალბათ როგორც ჩანს პარტიიდან იყო სცენა, როდესაც იმართებოდა პარტიის ოფისში სხდომა. გასწრივ ისხდნენ პრემიერი ივანიშვილი, დედაქალაქის მერი, პარლამენტის თავმჯდომარე ირაკლი კობახიძე, ანუ პარტიული ბოსები, ასე ვთქვათ, რომელმათგანს უნდა ეშინოდეს, რომელი მათგანისთვის არის რაღაც ძრწოლვის საგანი ივანიშვილის შემოსვლა, ანუ ვისი უფლებები იკვეცება ყველაზე მეტად, ჩვენ შეგვიძლია თან ეს კადრები გიერო. ხო, საქმელი ამის თქმა, მე არ მგონია რომ ესეც კი იყოს, მან ბროთ თავისი ამდენ ხანს ივანიშვილი რა ჩანდა
გარდა ივანიშვილი იქცა აი საბჭოთა კომუნისტური ბომბის კომუნისტური ქვია ეს ქვია ეს მოხელების კაბინეტებში ლენინის სურათი რო იყო ლენინის სურათი ეკიდა და კაცლი არც კი არ ხსოვდება იმისო ლენინის სურათი იყო ეს ანუ ის იქცა ამ სურათად ის თვითონ ხო ყველა მიცოდა რომ სადღაც არსებობს ხო მაგრამ არ მონაწილეობდა ამიტომ ხალხი მიეჩვია მაგრამ ჩათვალოს მართლა წავიდა ანუ ისე კარგა წავიდა რომ ყველამ ჩათვალო რომ მორჩა ჩვენი ეს ხო აი შეიძლება არ დაგეთახოთ თქვენ ფიქრობთ რომ მართლა ჩათვალეს რომ ის წავიდა ხო მე მგონი იმიტომ დაბრუნდა რომ იმათ უთხრას რომ არა მე არ წავსულა მე აქავარ პრაქტიკულად ანუ მე მგონი მან დაინახა პარტიაში რომ ვიღაცამ ჩათვალა რომ ჩვენია უკვე ძალოფლება და ქართულსებაში რაც დაიწყო ძალიან მოწოს მე დაიწყო ის რაც დაიწყო თავიზოზე კომუნისტური პარტიის პოლიტბიუროში შევნადეც იყო გარბაჩოვიც იყო ერთი მხრივ და მეორე მხრივ იყო რა ვიცი მე სა ლიგაჩოვი იყო ხო ანუ ისეთ საშინელ პარტიაშიც კი შიგით მოძრობა დაიწყო ამ შონიერ მაგალითად მოქალათა კავშირი ხო როგორც გამოიყო ახალგაზრდები ანუ როცა სტაგნაცია არის პარტიაში ხალხი ამიტომ ცხოვრობს ხალხი იზრდება ზოგი ბერდება ზოგი პოლიტიკაში მოდის ინტერესები უჩნდება პოლიტიკა სულ არის გამოცდილება გამოცდილებას ულობდა უცებ შეშიგნით ქართულ უცნებაში მადლობა ღმერთს დაიწყო რაღაც მოძრაობები და აი ეს სი ძილი ეს ავტოპილოტი ძილი ეს აღარ არის უკვე მარჩენები მოდის აშკარა ჩემი აზრით გამოცოცხდება მთავრობაც პარტიაც არა მთავრობაც გამოცოცხდება პარტია მთავრობა დემოკრატიულია მთავრობაში პოლიტიკოსები არ არიან ისინი ყველა მინისტრ თავის პოლიტიკოსები ყველა წამოვიდა მთავრობიდან მე ქარია მხოლოდ ტექნოკრატები ზოზარ სუბარია მე ვფიქრობ პოლიტიკოსი კი ბატონო გეთახმებით ნამდვილად მაგრამ კაი არ შემახსენეთ მაგრამ მას არ უკავია პოლიტიკა ნამდვილად მე ფიქრობ რომ გამორჩეული პირია მთავრობაში მაგრამ თანამდებობა არ არის პოლიტიკური მისი მის თავრობ რა არის პოლიციის პენსიების განაწილი პენსიების როგორ თუ ხო მაგრამ ის პოლიტიკური სრულებით გათახმებით მან გაიარა ის ქვემოდან ზემოთ მოძრაობა და ეს ეთყობა სხვათა შორის ის ნამდვილად გამორჩეულია სრულებით გათახმებით ხო კი ბატონო ნამდვილად ესია რომელსაც ოპოზიციაშიც იყო იბრძოდა კიდევაც პარტიებში გადადიოდა გადმოდიოდა და აშკარად იცის რა არის პოლიტიკა აკლიმატიზაცია აქვს გავლილი აქვს სწორედ და ამიტომ თავრობას ესე იმდა არ ხმამდე პარტია თუ პარტია მუნდა პარტიაში თუ არის ამდა სტაგნაცია როგორც ახლა არ დეთორი ადამიანი მართავს ან თუ არეულობა უნდა დაალაქდეს მინდა არეულობა არ არის მაგრამ ამის ნიშნები გამოჩნდა ჩემი აზრით იმაზე ადრე და მიხარია ვიდრე მე ველოდებოდი საპარლამენტო არჩევნების წინ იქნებოდა ესე როგორც ეს საქართველოსი პოლიტიკოსები ხილდებიან სიების დადგენის დროს აი სიები არის თავარი შიგნით ვის კაცი გაყავს ამიტომ ჯერ იმის კაცი არჩილება რა ძალებია მაგრამ მე მგონი ახლა ბიძინა ივანიშვილის გამოჩენის შემთხვევაში უკვე ყველა დაწყნადება იმით რომ უკვე მის სიტყვას ექნება მის სიტყვა ექნება ბოლო იქნება პრეზიდენტი სიტყვას. ამდენად აი ეს რაში მე და შეგეწინააღმდეგ გქონდა შეიძლება პარტიის 99%-ს არ ქონდა ივანიშვილთან ურთიერთობა. არც ყოველდღიური კი არა, შეიძლება საუკუნოვანიც, მაგრამ ერთხელ, მაგრამ ისინი იყვნენ სულ ამ განცდით, რომ ის რაღაც ის სადღაც არის და აკონტროლებს პროცესს. სურათი გამოვიდა სურათი საპრეპში რომა და კინოებში რომა. სურათიდან გამოვიდა ადამიანი და თქვა რომ მე აქავარ. და აწი, ჩემ, ანუ მე შეიძლება ხმარა მოვიღო, მე შეიძლება არ თქვა ვინ უნდა იყოს კანდიდატი, მაგრამ ის წოდება. და დავით ჭიჭინაძემ რომ ერთხელო კავკასიის იუბილეზე მყავს ნანახი ივანიშვილი, მეც კი ვარ იმ იუბილეზე ნამყოფი. მისი განცხადებების სითამამეს ეტყობოდა ალბათ, რომ მოწყვეტილი იყო ივანიშვილთან კომუნიკაცია არასოდეს ქონია. ანუ ასეთი წევრებიც არსებობენ. მე დარწმუნებული ვარ, ივანიშვილს პრაქტიკულად ძალიან ბევრი ადამიანთან კონტაქტები არ ჰქონდა, როცა მე მქონდა მასთან სიტყვაზე კონტაქტები, მე ხედავდი, რომ პრაქტიკულად ძალიან ბევრი ადამიანს მას არ ჰქონდა კონტაქტები. მე რაღაც პირველი ის პარტიაში რომ არ მოს რომც არ მოსულიყო, მე მაინც ჩავთვლიდი მაგალითად როგორც ერთი მოქალაქე, რომ საპრეზიდენტო კანდიდატი მისი შერჩეულია და არა მაგალითად ირაკლი ყობახიძის ან კახიკალაძის ან კიო დიკოლი. ასე იქნებოდა ნამდვილად, მაგრამ აი რეოდა სიტუაცია პარალელსა ქვია პარტიაში ვიდრე მიხვდებოდნენ რომ თურმე ბიძინა ერევა საქმეებს. უთო ზოგმა მართლა დაიჯერა რომ ის არ ერევა და ბოლომდე მიუშვა. მართლა ეს განს მართლა მან მას არ უნდა და ყოველ ჩარევა და აშკარად მიხვდა რომ ამ პრეზიდენტ შეიძლება მე არ ვიცი რომ ამ პრეზიდენტის კანდიდატობის გამო ერთ-ერთი ბიზნესი არა მარტო ერთ-ერთი და არაერთ-ერთი შეიძლება გაყდეს სერიოზულ დავა. ამიტომ მოდი მე გამოვჩნდები. და მოდი ჩემ მე ხმას არ მომიღებ. მაგა ეხლა ნახოთ ჩემ წინაშე როგორი კამათებს. სუსხონერი კამათი იქნება, სუსხონერი კამათი. როგორც სხვათაშორის დღეს ზაქარია ქუსნაშვილი თქვა, ბა მოусმინეთო ტონი თუ არ იქნება შეცვლილი აი ხმაურიანი განცხადებების ავტორი დეპუტატების და დღეს უსმენდი სხვათაშორის. ვინაიდან არ უსმენ. იყო ცოტა და ტემპერამენტი ნაკლები იყო. გამართლა კიდე როგორც ესე მე არ უსმენ არავის, იმიტომ რომ ჩემ საქმეები მაქვს, უცხოელთა მუშაობ და რაღაცა სტატიებს რაღაცებს წერ. ამიტომ მართლა არა ვარ, ამიტომ ჩემი ხედვა მომწოს ჩემი
ხედავ სტერილურია, ამიტომ ქვია არა ვარ შუა ჩართული და რომ გამოჩა ძალიან გამიხარდა და უცებ არსებობს თეორიები მამას ვასწავლე ბოლოს პოლიტოლოგიაში თემაში აშკარა შეუძლებელი იყო აი ესე ესეთი სტაბილურობა ან გადადის განვითარებაში, ან გადადის სტაგნაციაში. აი სტაგნაცია. სამწუხარო სტაგნაციის ნიშნები გამოჩნდა და ამიტომ იძულებული იყო ბიზნა ნამდვილად ძალიან გამჭრიახი ადამიანია, ნამდვილად მიმაჩნია რომ ქვია მე მას პატივსემ და მომენტის დაჭერა შეუძლია და ჯერჯერობით ყველა მომენტი თავის ასაგობთან გამოყენებული. ეს აი მარტო ხოლმე ამდენ პოლიტიკოსთან მიმუშავია და ასეთი გამჭრიახი არ მინახი არცეთი. ასეთი ზუსტად რო არ ტყავს სიტუაციას. სამწუხაროდ ხდება ხოლმე რომ ყოველი და სწორი ნაბიჯი ნაპოლეონმა ყველა ნაბიჯი ყველა ომი მოუგო რუსეთს, მაგრამ დამარცხდა ყველა ბრძოლა მოუგო რუსეთს და დამარცხდა ომში, ხო? ხო, ანუ ყოველი ბრძოლის მოგება არ ნიშნავს, მე მაინც გონია რომ ესეთი მართლობის სტილი არ არის ბოლო წარმატებული. სუფთა დემოკრატია უნდა იყოს საქართველოში. ანუ მაქსიმალურად მისი შემოსვლა დაბრუნება პოლიტიკაში, რა თქმა უნდა, აი ამ ჩედილიდან გამოსვლა ძალიან კარგია, გამოადგება საქართველოს დემოკრატია, ძალიან გამოადგება. დიდი მადლობა, ძალიან საინტერესო იყო იმედი მაქვს მაყურებლისთვისაც პატა ზაქარიაშვილის მოსაზრებები. დღის ამბები 4-ზე დასრულებულია, საღამოს თქვენ გელოდებათ გადაცემა პირველები. ჩვენ კი ერთმანეთს ორ შაბათ შევხვდებით, ისევ 2-ზე და 4-ზე. ნახვამდის.